ლობისტური კომპანიების დაქირავების საკითხზე განცხადებას აკეთებს თინა ხიდაშელი. ეს ყველაფერი მაშინ დაიწყო, რაც 11 დღის განმავლობაში ბანკ ქართუს წინააღმდეგ პირდაპირ მნიშვნელობით სტურმი მიმდინარეობდა, აცხადებს ქართული ოცნების ლიდერი. ხიდაშელმა ნაციონალური მოძრაობის ლობისტურ კომპანიებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ამ პოლიტიკურ ძალაზე არა მხოლოდ კონკრეტული კომპანიები, არამედ უცხოეთში აკრედიტებული საქართველოს დიპლომატიურ კორპუსშიც მუშაობენ. მისივე თქმით, ყველა შესაბამის ხელშეკრულებებზე ხელი უშროების საბჭოს მდივანს გიორგი ბოგერიას აქვს მოწერილი და ფულს სახელმწიფო ხარჯავს. ხიდაშელის განცხადებით, მართველი გუნდის ლობირებით დაკავებულები არიან უცხოეთში აკრედიტებული საქართველოს საელჩოები და არსებობს ამის მტკიცებულებებით. საპირისპირო ბრალდებით გამოდის უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი აკაკი მინაშვილი. მისი თქმით, ივანიშვილის მიერ დაქირავებული ლობისტები სახელმწიფოს წინააღმდეგ მოქმედებენ და ამერიკას საქართველოს შორის პოზიტიური ურთიერთობების შეწყვეტას ცდილობენ. არასოდეს არ დაგვიმალავს, რომ ლობისტური კომპანიები არის ყავს დაქირავებული ბატონ ბიძინას. ეს ყველაფერი დაიწყო ბანკი ქართუთი. დაიქირავა ბანკმა პირველად ბატონმა ბიძინამ უпростоრეთ საბანკო ურთიერთობებისთვის ამერიკაში კომპანია, არა ლობისტური, არამედ საადვოკატო. ზუსტად რამდენი არის თანხა, რომელსაც ამ საქმისთვის იხდის ვინმე, მე არ ვიცი, ეს შეუძლებელია რომ მივიცოდე, იმიტომ რომ ეს ძირითადად დამოკიდებულია შესრულებულ სამუშაოზე. საინტერესოა ნაციონალური მოძრაობის ლობისტური კომპანიების საქმიანობა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მორიგჯერზე ცდილობენ, რომ ყველას თვალშინაც არის შეაყარონ საქართველოს მოსახლეობას, აუდიტის სამსახურს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, იმით რომ ამბობენ, რომ თითქოს ეს ლობისტური კომპანიები ქართული სახელმწიფოს ინტერესების სამსახურისთვის არიან დაქირავებული. მარტო ისინი კი არა. საქართველოს ყველა საელჩო, პრაქტიკულად ყველა საელჩო ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოყოლებული და ევროპული სახელმწიფოებით თავად ევროკავშირში საელჩოთი დასრულებული, ასევე ერთი კაცის და ერთი პოლიტიკური ძალის პიარით და ლობირებით არიან დაკავებული. ეს არის კომპანიები, რომელიც ემსახურებიან სახელმწიფოს ინტერესებს იმისათვის, რომ უფრო სწრაფი, უფრო ინტენსიური და უფრო ეფექტური გახდეს საქართველოს ინტეგრაცია შუაატლანტიკურ ალიანსში და საქართველოს ინტეგრაცია ევროკავშირში. რა შეეხება ბიძინა-ივანიშვილის ლობისტურ კომპანიებს, ამ ლობისტურ კომპანიების მთავარი მიზანია ზიანი მიაყენონ საქართველოს. ჩვენ გვახსოვთ, მათი მოქმედებები კონკრეტულ ადამიანებთან ცდილობდნენ დაერწმუნებინათ ის ადამიანები, რომ მაგალითად შეწყვეტილიყო შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობა. ამიტომ ბიძინა-ივანიშვილი თავის ფულს, რომელიც ნაშოვნია რუსეთის ფედერაციაში, საერთოდ იყენებს იმისათვის, რომ მაგალითისთვის, კონკრეტულ მაგალითს გეუბნებით, ამერიკამ შეუწყოს დახმარება საქართველოს.